მაყურებელს ძალიან მოსწონს და უყვარს შენს მიერ ნათქვამი ლექსი. და მინდა გთხოვო, რადგან პირველად ხარ ჩვენ შოუში, ლექსი აქაც ბრძანო. უარი ნამდვილად როგორ გითხრათ, ან მოდი ვთქვათ კახეთს, კახეთზე კი ბატონო, ბუნებრივი იქნება და კარგი იქნება. ნამდვილად თან ისეთი თქმა მინდა, იცი რომ ტიციან ტაბიძე კაცს ეს იმერელი კაცი. ისეთი ლექსებია კახეთზე, რომ კახელს არ აქვს გონი ესეთი ლექსები დაწერილი. ასე გვეძახის ალაზნის ველი. მოდით, სტუმრები ხართ სასურველი. მოდით დავლიოთ ყვარელის ღვინო, მოდი კახურად რომ მოვილხინოთ. გელით პოეტებს სუფრა გაშლილი შილდაში მღერის დედას ლევანა და ართანაში ყარალაშვილი სოფლიდან სოფლად მეხად გადადის მრავალჟამიერ ჩვენი თამადის თითქოს წინანდლის სეტყვა ურტყამდეს და რა აიტანს სიმღერას ამდენს ბაიათებით სუფრა იხჩობა გვაჩვენე ბიჭო ეხლას ბიჭობა დალიე ყანწი და არ გეძნელოს ტკბილი კახეთი სვავს სადღეგრძელოს ვიცი ესროლეთ შვიდთა მაგრამა რომ დააცილეთ ვიცი ესეცა ერთხელ ესროლა ბერმა პაპამა და ჯიხვი კლდეზე ჩამოეკეცა შვიდჯერო გითხრათ ლექსები ყველა შვიდივე გაცდენილია თავს დაგვიარა ვაჟა ფშაველამ ზვავად გვაწובה მხრებზე ილია და რა დაითვლის კახელ ვაჟკაცებს ან შედავებას ვინ გაუბედავს და ავწიოთ ღვინის თასები და უდღეგრძელოთ მშობელი დედა. ამაზე სიტყვა რომ თქვა თამამად, ამიტომ სუფრა გვიწევს თამადათო. აი ესეთი რამე თქვა. მადლობა.